სამართლიანი და გაუტეხელი. ასეთი ყოფილა ბავშვობიდან ოკუპირებულ ცხინვალში მოკლული არჩილ ტატუნაშვილი, რომლის გმირობის ისტორიამ მთელი საქართველოს შეძრა. რუსუდან ტატუნაშვილი სევდა ნარევის სიამაყით იხსენებს თავისი შვილის გმირობის ისტორიას. შეეძლო რომ თავი გადაერჩინა, მაგრამ ეს ისეთი ხასიათისა იყო, თვითონაც რო არ ყოფილიყო აქა და ის თავისი მეგობრები დაეჭირათ იქა, შეიძლება აქედან გაქცეულიყო იმაც საშველოდ. იქიდან არ გამოიქცეოდა, ზურგს არ შეაქცეოდა, იმათ არ დატოვებდა. და არც მაგას არ იზავდა, რომ ეღალატა თავისი პრინციპებისთვის და ეღიარებინა, რაც იმათ უნდოდა, და არასოდეს არ იზავდა. რუსუდან ტატუნაშვილი ამბობს, რომ არჩილს დედის გაკეთებული საჭმელებიდან ყველაზე მეტად ხინკალი უყვარდა, რომლითაც მას და მის მეგობრებს ხშირად მასპინძლობდა. რუსუდან ტატუნაშვილი იმ პერიოდს იხსენებს, როცა აჩიკომ მას პირველად დედა დაუძახა. ეს ერთი წლის ასაკში მოხდა. არჩილმა ლაპარაკი სწორედ მას შემდეგ დაიწყო. გმირის დედა გვიყვება, რომ არჩილი ცელქი ბავშვი იყო, ბევრჯერ აბრაზებდა კიდეც. ყველაზე ხშირად ცოლის მოყვანის საკითხზე კამათობდნენ. სკოლაში კი ლიდერობა და სხვების გამოსარჩლება უყვარდა. დილით შეიძლება დაეძახა საწოლიდან, რომ გაეღიწებოდა. დედა ბასალდა ხა, როგორ ხა პირველ რიგში დედას დაიძახებდა, მომიკითხავდა, როგორ ცოლი დამინახავდა. ხო ამხელა იყო, მაგრამ პატარა ბავშვი ცუ დედას ყვიროდა, საიდანაც კიდე მოსულიყო, თუ ვერ დამინახავდა. დედა რო დაიძახებდა, მთელ დასახლებას ერწმოდა ხოლმე. სადახარაბა მოდი აქ, რომ მოვა სახლში დამხვდი. ხლა მუშაობდი და მეტწილად კი არ ვიყავი სახლში, დაიტყოდა ხოლმე, რომ მინდა რომ სახლში იყო, არ იმუშაო. დამიძახეოდა ხოლმე და მომილოცავდა, სადაც ვიყავ. იცოდა, რომ მიყვარდა ყვავილები. იები ჩვენთან ადრე მოდიოდა ხოლმე და იები მომიტანა. მაშინ 3 მარტი არ იყო, მგონი 8 მარტი იყო იმ დროს. ორი წელი არაც რუსუდან ტატუნაშვილს თავისი საყვარელი შვილისგან დედის ძღის მილოცვა არ მიუღია. იები, რომლითაც გმირი შვილი მას ყოველ 3 მარტს ახარებდა, ახლა მის საფლავთან თავად მიაქვს. თუმცა გმირების დედები რომ ძლიერები და გაუტეხლები არიან, ეს რუსუდან ტატუნაშვილმა კარგად იცის და შვილის დაკარგვით გამოწვეულ ტკივილს არ უშინდება. ძალიან ძნელია გმირის დედობა, გმირის შვილი გაზარდო. მე მიამაყება, რომ ესეთი იყო აჩიკო. თავის დამსახურებაც არის, თვითონ იყო ბუნებით ესეთი. სამართლიანი იყო და გაუტეხელი, იმიტომ ვერ გატეხეს. არჩილ ტატუნაშვილის მკვლელობიდან 2 წლის თავზე წილკანში ქართველი გმირის სახელობის სკვერი გაიხსნა. გმირობის კიდევ ერთი ისტორია და დედა, რომელმაც საქართველოსთვის კიდევ ერთი გმირი გაზარდა, მანანა მარიხაშვილია. გმირის დედა იხსენებს, რომ მისი შვილი რეზო მამისაშვილი 2008 წლის აგვისტოს ომში თავისი სამშობლოს დასაცავად ღია ჭრილობით 5 აგვისტოს წავიდა და აღარ დაბრუნებულა. 12 წელი შვილის გარეშე, მხოლოდ სხვების თანაგრძნობამ და იმაზე ფიქრმა გააძლებინა, რომ მისი შვილი გმირია. ერთ-ერთი სერიოზული ოპერაცია ჰქონდა გაკეთებული. ის იყო ბიულეტენზე, მას არ ეკუთვნოდა. ეს მისი არჩევანი იყო. აი ზუსტად ის ამიტომ არის დასაფასებელი და მე ჩემი სიტყვებია მადლობა ღმერთს, რომ ღმერთმა მე მაჩუქა რეზიკო და მადლობთ რეზიკოს, რომ რეზიკო იყო ისეთი, როგორიც რომ იყო, მან სწორი გადაწყვეტილება მიიღო. მანანა მარიხაშვილი აღნიშნავს, რომ რეზიკო ბავშვობიდან წარჩინებული მოსწავლე იყო. მან უმაღლეს განათლებასთან ერთად დიპლომები სხვადასხვა სპეციალობებშიც აიღო. თუმცა საბოლოოდ მამამისის კვალს გაჰყვა და სამხედრო სამსახური აირჩია. რეზო მამისაშვილის დედა ხვდება, რომ რეზიკო ბავშვობიდან თბილი მოსიყვარულე ადამიანი იყო და ეს დღესასწაულების მილოცვებშიც ჩანდა. ბავშვებს ახატინებდნენ ხოლმე ბაღში, სკოლაში, ნახატები მოქონდა. არ მამას მამისთვის გამოუთმევია ფული და მაგალითად ჩემთვის მახსოვს პატარა რაღაც ადიკალონი მეტი და მეტი ვერ მოიფიქრა. სუნა მოუყიდია. კი, ძალიან ბევრჯერ ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ ჩემთვის რაც მთავარედ ის სიყვარულს ასხივებდა, ის გულში მეხვდებოდა, ის იყო ძალიან მოსიყვარულე ბავშვი. მანანა მარიხაშვილი ახლა ვაზიანის სამხედრო ბიბლიოთეკაში მუშაობს. მას სამხედრო მოსამსახურეებმა მეტსახელად ჯარის დედა შეარქვეს, რადგან ყველა ჯარისკაცის მიმართ განსაკუთრებულ სითბოს გამოხატავს. ის ამბობს, რომ თითოეული მათგანი თავის შვილს ახსენებს.
2015 წლის 13 ივნისის ღამეს 7 ადამიანი გადაარჩინა, თვითონ კი ადიდებული წლიდან გამოსვლა ვეღარ შეძლოდა დაიღუპა. ეს ჩვენი დროის კიდევ ერთი გმირი, მეხანძრე მაშველის ზურაბ მუზაშვილია. Მისი დედა ლენა მუზაშვილი ამბობს, რომ თავისი შვილის საქციელით ამაყობს, თუმცა საყვედურობს კიდეც. ეს 13 ივნისს მოხდა. Da თორმეტში ღამე პირსი პასავდა და 2:30-მდე ვიყავით, ლაპარაკობდით თან ის ემზადებოდა. Ხო და გვიან რომ დავწექით მერე დილით ადრე ადგა და მიდიოდა სამუშაოთა. Უფ დედაო, როგორ მეზარება ის სამუშაო წასვლაო. Აბა მეთქი შვილო, გზამშვიდობისა მეთქი, მშვიდობის გზაზე იარე მეთქი. Ეს იყო ჩვენი დაშორება. Чем მე უღლი კარებიდან გააცილა. Მე ამ კარებიდან, იმან ეზოს კარებიდან გააცილა. წავიდა და წავიდა. ეს ზურა მუზაშვილის ოთახია, რომელიც მუზაშვილების სახლში მისი გარდაცვალების შემდეგ გაჩნდა. აქ მის ყველა დროის ფოტოსურათს, მეხანძრე მაშველის ფორმას, მედლებს და სკოლის პერიოდში ჩატარებული კონკურსის ჯილდოებსაც ნახავთ. ამ სოფელში ტრადიციულად ტარდება დღეობა. Da იჭიდება ყოველთვის ტარდება ქართული ჭიდაობა. Da ამ ქართული ჭიდაობის დროს მოიგო ეს დოკი. Პირველი მისი მოგებული თასი. Საქართველოს ჩემპიონი რო გახდა ეს სხვადასხვა მედლები. Გადასცეს გასვენების დღეს. Გმირის დედა იხსენებს, რომ მისმა შვილმა პირველი სიცოცხლე დიდი ხნის წინ, ჯერ კიდევ სკოლაში სწავლის პერიოდში გადაარჩინა, როცა მდინარე ქსანში ჩავარდნილი ბავშვი დაინახა. ლენა მუზაშვილი ამბობს, რომ შვილთან არასდროს უკამათია. ზურას თურმე მოგლოდნელი საჩუქრები უყვარდა და იმის მიუხედავად, რომ სამსახურში დაკავებული იყო, დედისთვის დღესასწაულების მოსალოცად დროს ყოველთვის იტოვებდა. Ბოლოს მან დედას დაბადების დღეზე დიდი ტორტი აჩუქა. Сами марти იყო მოვიდა და მართლაც არ ველოდებოდი. Და მომილოცა დღე მე ახლა ტელეფონით დამირეკა და მომილოცა, მაგრამ თუ ახლა თაიგულს მომართმევი და ნამდვილად აღარ ველოდებოდი. Მომილოცა. Арастрос ყურადღებოთ არ დაუტოვე. Арც საეკლესიო დღესასწაულზე, арც 8 მარტზე, арც 3 მარტზე დაბადების დღესაც არასდროს. Ბოლოს მომილოცა დაბადების დღე და მომიტანა დიდი ორი და გაუბრას ერთ თუ მქონდა შვილი რათა ყიდულობდი მეთქი. Ხო იცი რომ არ მიყვარს მეთქი დაბადების დღე. რასაო ხალო? დაბადების დღეს გილოცავ თუ და უარს მეუბნები ხო? 2016 წელს თბილისში ნუცუბიძის ქუჩის მიმდებარედ არსებულ ერთ-ერთ ქუჩას სწორედ ზურაბ მუზაშვილის სახელი მიანიჭა. Muzashvilebi, Tatunashvilebi, Mamisashvilebi, Khalkhistvis tsnobili tu utsnobi gmirebi, romlebits sakartvelostvis, kartvelebistvis, mati siqvarulistvis, ghirsebistvis ixotsebodnen da mati dedebi, romlebmats gmiri shvilebi gazardes samagalito arian sxvebistvis, tu rogori unda iqos namdvili deda da namdvili shvili, namdvili deda shviloba.